საქართველოს პარლამენტი საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს, რომლებიც ეგრეთ წოდებულ მასთხერის პრინციპის დანერგვას ემსახურება, დაჩქარებული წესით განიხილავს. პროექტი დღეს იურიდიული კომიტეტის შრომაზე განიხილეს. უმრავლესობის მხრიდან გარკვეული დათმობების მიუხედავად, კანონით დღეს წარმოდგენილი ვარიანტი მაინც საზოგადოებრივი და მედია ორგანიზაციების უკმაყოფილებას იწვევს. კერძოდ, ნაციონალური მოძრაობისთვის კატეგორიულად მიუღებელია მასთხერის პრინციპის არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელება. კანონპროექტის შეფასებით მატრიცაში საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტის წევრი ვახტანგ ხმალაძე. სამუშაო თუ ისევ რატომ ახთან მადლობა მოგზაურობისთვის. თქვენმა ინსტიტუტმა დღეს ძალიან ვრცელი განცხადება გააცხადა იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელთაც პარლამენტი განიხილავს. ზოგადად პრობლემებზე იყო თავისთავად ხალხის საუბარი და მოდი რაღაც თანმიმდევრობი კი ბატონო, რა იწევს ყველაზე დიდ უკმაყოფილებას იმ ვარიანტში, რომელიც დღეს პარლამენტშია წარდგენილი. პირველი, ეს არის ის გაუგებრობა, მე ასე ვიტყოდი, რომ ამ მასტკერის პრინციპმა და ამასთან ერთად ვიტყვი, რომ ამ კანონპროექტში არაფერია ნათქვამი მასტოფერის პრინციპზე, მეორე პრინციპზე. რატომ უნდა იმოქმედოს ამ პრინციპმა მხოლოდ არჩევნებამდე ორი თვის განმავლობაში? ახლა ინფორმაციის მიღება, თან ინფორმაციის მიღება ალტერნატიული. ამ შემთხვევაში მოდი მე ვიქნები პალიკო კუბლაშვილი. კი ბატონო. ვეცდები ყოველ შემთხვევაში. ისე არ მინდა, მაგრამ ნუ ხო, ყოველ დროინ სასიამოვნო როლი არ იქნება. მოვირგებ ამ ამპლუას ახლა. გნებოთ, ნუ ზეციკლაური არ ვიქნები პალიკო კუბლაშვილი. ისინი აცხადებენ, რომ არ შეიძლება კერძო ბიზნესისთვის რაღაცის დაძალება, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ საარჩევნო ინფორმაციის მიღება და მრავალფეროვანი ინფორმაცია არის მნიშვნელოვანი, მოდი ეს ორი თვე მივცეთ. ამაზე პასუხი არის ასეთი. საკუთრების უფლება და საკუთარ პაკეტში, ვთქვათ, რაღაც მაუწყებლობის განთავსება, ეს მაინც და მაინც შესაბამისობაში არ არის. რა თქმა უნდა. საგაბელო მაუწყებლის საკუთრებას არავინ ეხება. აქ არის ლაპარაკი საკუთრების გამოყენებაზე. გამოყენებაზე, რომლითაც ვერცერთი საგაბელო მაუწყებელი სულ მცირე ზიანსაც კი ვერ მიიღებს პირიქით, აი ამ არხების, თქვა, ჩართვით, საზოგადოების ინტერესი მაქსიმალურად დაკმაყოფილდება, შესაბამისად აქედან მან შეიძლება მხოლოდ სარგებელი მიიღოს ისევ რეკლამის განთავსებელთა მიერ და არაზიარი. ეს ერთი. მეორე, ადამიანის უფლებები და თავისუფლებები არის სხვადასხვა სახისა და ყველა ეს უფლება და თავისუფლება არის დაცული, როგორც ვთქვათ, ამ შემთხვევაში ჩვენი კონსტიტუციით, ასევე საერთაშორისო აქტებით. ზოგჯერ იქნება ესეთი ვითარება, როდესაც სხვადასხვა უფლება კონკურირება მდგომარეობაში მოდის ერთმეორესთან. ორივე არის საზოგადოებრივი სიკეთე, მაგრამ ერთის მაქსიმალური დაცვის შემთხვევაში მეორე გარკვეულწილად იზღუდება. კი ბატონო. ასეთ დროს კანონდებელი უნდა მოიქცეს ისე, რომ უფრო მეტად იქნეს დაცული უფრო დიდი სიკეთე. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ისევ საუბრობთ კერძო საკუთრების უფლებაზე და ინფორმაციის მიღებაზე და გავრცელებაზე. კერძო საკუთრების უფლება აქ არ ილახება, აქ ილახება და თუ იზღუდება, ეს არის მესაკუთრის, საკაბელო მაუწყებლის მესაკუთრის სურვილის შეზღუდვა ხდება. აი მას არ მოსწონს X არხი. მას არ მოსწონს X მაუწყებელი და არ უნდა მისი ჩართვა. აი ამ სურვილი, ეს სურვილი იზღუდება. მოგწონს თუ არ მოგწონს, რადგან შენ ხარ მაუწყებელი და რადგან შენ გაქვს პაკეტი, სადაც რთავ და შეგიძლია ჩართოს სხვადასხვა არხები, კეთილი ინებე და ჩართე ყველა. აი ამაზეა საუბარი. და ეს უნდა გაკეთდეს იმ სიკეთის დასაცავად, რასაც ქვია გამოხატვის თავისუფლება, ინფორმაციის თავისუფლება. რასაც ქვია ინფორმაციის შექმნის, გავრცელებისა და მიღების თავისუფლება. ეს უფრო დიდი სიკეთეა, ვიდრე ჩემის სა როგორც საკაბელო მაუწყებლის მფლობელის სურვილის შეზღუდვა. აი ეს არის აქ თავი, ეს პირველი. ამიტომ სრულიად გაუგებარია, რატომ უნდა იყოს ხოლმე არჩევნების წინა პერიოდში. თან ერთი რამეც გავითვალისწინოთ. საქართველოს მოქმედი პრეზიდენტის და ნაციონალური მოძრაობის პარტიის ლიდერების არაერთი განცხადება, ისინი საარჩევნო კამპანიას ეწევიან სულ გამუდმებით არჩევნების დასრულებისთანავე. და თუ საარჩევნო კამპანია მიდის მუდმივად,
მაშე რატომ უნდა იყოს ის მეტად ხელმისაწვდომი თქვა მართველი პარტიისთვის და ნაკლებად ხელმისაწვდომი ოპოზიციური პარტიებისთვის? იმიტომ რომ მართულ პარტიას ეგრე უნდა. ხო, აი სწორად აქ ვადგებით იმას, რომ აქ მინდაზე დგება საქმე და არა საზოგადოების ინტერესების დაკმაყოფილებაზე. ანუ პირველი ეს შეზღუდვა. მე უფრო საინტერესოა რომ უნდა შეწყდეს აი ახლობის კომიტეტა იმ დღეს, როდესაც არის არჩევნები. იმ დღეს არა, მის წინა დღეს. ა წინა დღეს, ხო, რომ აგიტაცია იგზალება. ანუ არჩევნების დღეს, არჩევნების აგიტაცია არჩევნების დღეს ეგზალებათ. საზოგადო მაუწყებლებს. ხო, და ამ პრეგარი ალბათ პრინციპჩადებული, მაინც ეგზალება და რაღაც უნდათ. არა, მაგრამ ის რაც ხდება არჩევნების დღეს, არის საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ხომ არ ხდება დარღვევები? რა სახის დარღვევები არის? სადმე ძალადობა ხომ არ არის? ეს უნდა იცოდეს საზოგადოებამ. აი ამ დროს, იმ დღეს წყვეტენ აი ამ ვალდებულებას. და შემდგომ არჩევნების დღის შემდგომაც ეს პრინციპი აღარ იმოქმედებს, ეს ვალდებულება არ იმოქმედებს. ეს დაახლოებით რა არის, იცით რომ ჩვენ კარგ დეტექტივს გვაყურებინონ ტელევიზიით და აი კვანძი როცა უნდა გაიხსნას და გაირკვეს ვინ არის მტყვანი, ვინ მართალი, ვინ არის დამნაშავე და ვინ არის ის, ვისაც ეძებდნენ ამდენი ხანი, ამ დროს გაგვითიშონ ტელევიზია და გითხრან ამის მერე აღარ გაყურებინებ. ანუ ჩვენ არ გვეცოდინება ალტერნატიული წყაროებიდან. აქაც იგივეზე მივდივართ. აი ესე გვინდა და იმიტომ. დია ხო, ამას არანაირი ლოგიკური გამართლება პრინციპში არ აქვს. ერთი ლოგიკური გამართლება. ლოგიკური გამართლება არის ასეთი. თუ ეს ხელისუფლება გეგმავს არჩევნების დღეს და არჩევნების შემდგომ ისეთივე მოქმედებას, როგორც ის მოქმედებდა წინა არჩევნების განმავლობაში და შესაძლებელია უფრო მეტი და უფრო მაღალი ხარისხის სიყალბეების ჩადენასაც, მაშინ იგი აი ამ აგრძალვით ცდილობს შეზღუდოს ამის თაობაზე ინფორმაციის გავრცელება საზოგადოებაში, რათა ამან არ გამოიწვიოს მასობრივი ხელვარება. ანუ წინასწარ პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლება წინასწარ დღეს 27 ივნისს აცხადებს, რომ მევაპირებ გავაყალბო არჩევნები. სხვაგვარ ლოგიკურ ახსნას მე ვერ ვნახულობ, რატომ არ უნდა კონდეს სხვადასხვა წყაროებიდან ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა არჩევნების შედეგების შეჯამების თაობაზე საზოგადოებას. და რატომ უნდა იღებდეს ისავ ინფორმაციას მხოლოდ ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი მაუწყებლებისაგან? ხო არ გამოიწ ეს მეორე. კიდევ ერთი პრობლემა არის, ზანე სერიოზული. ახლა საბედნიეროდ, როგორცაც ხელისუფლება დათანხმებულა იმ ამ ერთ ნორმიდან ბოლო წინადადების ამოღება, სადაც ეწერა, რომ ეს ვალდებულება არ გავრცელდება იმ შემთხვევებში, თუ კი ამ საკაბელო ქსელს არ აქვს ტექნიკური შესაძლებლობა, ან და თუ კი მას არ აქვს თავისუფალი არხი. თუმცა ეს როდეს რომ დარჩენილი იყო, მე გეტყვით იმას, რომ იმ დროისთვის როდესაც ვალდებულება უნდა მოქმედებულიყო, არც ერთ საკაბელოს აღარ ექნებოდა არც ერთი თავისუფალი არხი. იმიტომ რომ ისეთი არხებით, რომელიც არავის არ აინტერესებს, რომელიც მსოფლიოში არის უამრავი, რომელიც ვრცელდება ყოველგვარი კოდირების გარეშე, ანუ თავისუფლად ფულის გადახდის გარეშე შეგიძლიათ მიიღოთ, ასეთი არხებით გაავსებ და ყველაფერს დაიტყო და აღარ მოქვს თავისუფალი არხი და ვერ ჩავთვლით. კი ბატონო, თავისუფალი მოიღეს. ეს ამოიღეს. მაგრამ სანქციები. სანქციები მაინტერესებს. სანქციების ნაცვლად. აი მოგწერეთ, თქვენ ხართ საკაბელო ოპერატორი, მე მოგწერეთ და თქვენ მითხარით უარი. დიახ. მაინც. ან ნუ რაღაცნაირად გააჯანჯლეთ ეს პროცესი, თუ ხალმოდი, ზეგმოდი, როგორ ხდება. და რა მოხდება ამ შემთხვევაში? კანონ პროექტის პირველ ნაწილში, პირველ ვარიანტში არ ეწერა არანაირი სანქცია. არ ეწერა. ეხლა დღის ბოლოსკენ კი რაღაცები იცვლებოდა, თუ შემოვიდა ეს ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, ხო ალბათ. მე რაც ვიცი ის, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და კომიტეტი, იურიდიული კომიტეტი შეთანხმდნენ იმაზე, რომ არასამთავრობოები წარადგენენ წინადადებას თავის პროექტს ამ სანქციების თაობაზე და შემდგომ იურიდიული კომიტეტი ივირჩელებს. რა ტიპის სანქციები უნდა ბატონო მახტან? მოდი ვთქვა, ზოგადად ვთქვა, ადმინისტრაციული კოდექსი ითვალისწინებს რაღაც გარკვეულ ჯარიმს. ხო 500 ლარი, 5000 ლარი, ასე შემდეგ. ხა თუ აქ ეს არ იმუშავებს. და თუ საუბარია იმაზე, რომ ვიღაც აპირებს არჩევნების გაყალბებას და ამაში ჭირდება საკაბელოების დახმარება, მაშინ 500 ლარსაც გადაიხდის. 500-ს გადაიხდის. დასაკვირველი. ერთადერთი ვარიანტი არის, რომ თქვა შემოიტანონ ტრანზიტის შეჩერება. დიახ, ტრანზიტის უფლების შეჩერება უბრალოდ. ამიტომ ეს არის გამოსავალი. ამიტომ ლოგიკური სქემა იქნებოდა აქ ასეთი, ლოგიკური და ქმედითი სქემა იქნებოდა ასეთი. ახლა ეს კანონი ამბობს ასეთ რამეს. ეს ნორმა, რომელიც პროექტიც არსებობს, რომ
არჩევნების დანიშვნის მომენტიდან წარმოიშვება ეს ვალდებულება ჩართვისა. აქ შესაძლებელია გამოიყოს თქვა სამდღიანი პერიოდი, რომ სამი დღის განმავლობაში ყველა ვინც მოითხოვს ამას მაგალითად აი მეცხრე არხი თუნდაც მაესტრო თუნდაც თუ მოითხოვენ ამას სამი დღის განმავლობაში ისინი უნდა ჩართონ. თუ სამი დღის განმავლობაში არ ჩაირთო მაშინ მარეგულირებელმა კომისიამ საკუთარი ინიციატივით ან მაუწყებლის განცხადების საფუძველზე არ ჩაქრთეს და თქვენ მიმართავთ მარეგულირებელ კომისიას, რომ არ შეასრულა ეს ვალდებულება. მარეგულირებელმა კომისიამ უნდა გააფრთხილოს საკაბელო ქსელის ფლობელი, რომ იგი ვალდებულია შეასრულოს აი ეს კანონით ადგენილი ეს ნორმა. და თუ მან სამი დღის ვადაში თქვათ ისევ არ შეასრულა, არ აღმოფხვრა ეს დარღვევა, მაშინ მას უნდა შეურჩერდეს ავტორიზაცია. ანუ მას უნდა აეკრძალოს მაუწყებლობა თქვათ ერთი წლის განმავლობაში. ასეთ შემთხვევაში იმ საკაბელო ქსელის ფლობელი კარგად დაფიქრდება. ერთი წელიწადი ბასთო მაუწყებლობის უფლება არ ექნება, ის ხომ სერიოზულ შემოსავალს დაკარგავს. ამიტომ თქვათ ასეთია. მაგრამ ესეც არ არის საკმარისი. იმიტომ რომ შესაძლებელია მარეგულირებელმა კომისიამ არ შეასრულოს თავისი ვალდებულება და არ დააკმაყოფილოს განცხადება არ მისცეს გამრთხილება შემდგომ არ შეუჩეროს ავტორიზაცია. ასეთ შემთხვევაში უნდა შეიძლებოდეს მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილების ან გადაწყვეტილების მიუღებლობის გასაჩივრება სასამართლოს. ისე დროში გაიწელება ბატონო. აი აქაც უნდა დადგინდეს ისეთი წესი, როგორიც არის საარჩევნო დავების განხილვისთვის. ანუ პირველი ინსტანციის სასამართლომ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ორი დღის განმავლობაში, რომელიც შეიძლება ასევე ორი დღის განმავლობაში გასაჩივდეს სააპელაციო სასამართლოში და მანაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ორი დღის განმავლობაში. ანუ თქვა ერთი კვირა რო წაიღოს. თუ ასეთი მკაცრი რეგლამენტაცია არ გაკეთდა, თუ არ იქნა შემოღებული ქმედითი სანქციები, მაშინ მინდა გითხრათ, რომ ის ნორმა, რომლის მიღებასაც აპირებენ, შეიძლება იქცეს მკვდრაჩობილ ნორმად და მან შეიძლება ვერანაირი სიკეთე ვერ მოუტანოს საზოგადოებას და ისევ ამყოფოს საზოგადოება, ასე ვთქვათ, იმ სიბნელეში, როდესაც მას საშუალება არ აქვს ალტერნატიული წყაროებიდან ინფორმაციის მიღების. ანუ რეალურად ჩვენ ახლა შეიძლება ითქვას, რომ მაინც დგავართ საშიშროების წინაშე, რომ ამ ნორმამ უბრალოდ არ იმუშაოს ან ის შედეგი არ მოიტანოს, რაზეც არის გათვლილი. ხო, აქ ახლა მოდით ესე ვთქვათ, სრული გარანტია იმ შემთხვევაშიც კი არ არსებობს, თუ კი ეს ყველაფერი გაკეთდა, რაზეც ახლა საუბრობდით ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს სამწუხაროდ გარანტია იმისა, რომ სასამართლო მიიღებს კანონიერ გადაწყვეტილებას. ჩვენ ხშირად წლების განმავლობაში გვინახავს სასამართლოს უსამართლო გადაწყვეტილებები და განსაკუთრებით ეს გახშირდა ბოლო პერიოდში. აი წინა ბლოკში თქვენ საუბარი ქონდათ თემაზე, ამ თემას მეც საკმაოდ კარგად ვიცნობ და იქაც ხომ ასეთი შემთხვევა გვაქვს, ასე ვთქვათ, ჟიან მას, ვინც არ უნდა დაისაჯოს. ის რომ კანონის ნორმა უსამართლოა, ეს ერთი პრობლემაა. მაგრამ ამ უსამართლო ნორმის ნორმასაც კი არ ღვევენ. იმ შემთხვევაში, როდესაც სასამართლო გადაწყვეტილება უნდა მიიღოს უტყუარი მტკიცებულებების საფუძველზე, სასამართლო გადაწყვეტილებას იღებს კონტროლის პალატის ვარაუდების საფუძველზე. ეს ყველაფერი უკვე სამართალში აღარ ჩდება. ამიტომ არ გვაქვს ის გარანტია, რომ სასამართლო სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. მაგრამ ჩვენ მაინც უნდა ვეცადოთ, რომ ისეთი ნორმები შევქმნათ, რომელიც ფაქტიურად გამოუვალ მდგომარეობაში ჩააყენებს გინდა მარეგულირებელ კომისიას, გინდა სასამართლოს, როცა მას სხვა გზა არ ექნებათ გარდა იმისა, რომ თეთრზე თქვან შავიაო. ანუ ოდანავ მონაცრისფროს თქმის საშუალებაც რომ არ მიეცეთ, მაინც და მაინც თეთრზე უნდა ითქვას შავი. აი ამ მდგომარეობაში ეს კანონი ასეთნაირად უნდა დაიწეროს სამწუხაროდ, ეს ხდება აუცილებელი მაშინ, როდესაც არ გვაქვს გარანტია მიუკერძოებელი გადაწყვეტილებების მიღების. რა ვიცი, სადოც ნახოთ, სულ ორი დღე დარჩა მასკერის პრინციპის მიღებამდე და სადოც თუ გამოვა ესე კანონის ესე გადაკეთება, თუმცა მე ეჭვმოთ, რომ უმრავლესობა ერთი რა დადებას უკეთებს. მე ყოველთვის ერთი რა მაფიქრებს. ნუ თუ ამ ხელისუფლებაში აღარ მოიძებნება ესეთი ანალიტიკური აზროვნების და აზროვნების მქონე გონიერი ადამიანები. ასეთი მოქმედება, რასაც ხელისუფლება დღეს ჩადის. დე და ვთქვათ,
თუნდაც ის რომ აი ესე შეზღუდულად აპირებენ ამ მასკერის პრინციპის შემოღებას. ხომ უფრო მეტად წისქვილს ასხამს ხელისუფლების მოწინააღმდეგეთა წისქვილზე, ვიდრე ხელისუფლების წისქვილს. აკ რაღაც მოკლე ვადიან გათვლაზე. ხო, მაგრამ ეს 4 თვე რაც არჩევნებამდე გვაქვს, არც ისეთი მოკლე პერიოდია. და ამაზეც ხომ უნდა დაფიქრდნენ. აი მაკლა არ მისმის, იცით, ესეთი არაგონიბრული მოქმედება. დაფიქრდნენ. ჩვენ ხელს არ შეუშლებთ. დიმადო, ახლა ყველაზე იყო ჩვენ ის